დამიკავშირდა პატიმარმა, ეტყობა პატიმარი იყო, რომ მითხრა რომ უვლი შენს შვილს მეო 6 დღე არ უჭამია, უცნობის ტკივილები აქვს, არის ანალოგიურ მდგომარეობაში, რო არ დამერეკაო, არ შეიძლებაოდა. მე მოვითხო რომ შევიდეს პირველ რიგში ექიმი და მერე სახალხო დამცველი და მოინახულოს ჩემი შვილი. აღნიშნული მშავდებული სამთავრობის მდგომარეობა შეფასდა მორიგ ექიმის მიერ. საჭიროების შემთხვევაში ჩაუტარდება დამატებითი გამოკვლევა და თუ საჭირო გახდა, მოხდება მისი სამოქალაქო სექტორში გადაყვანა დამატებითი ინტერვენციის განსახორციელებლად.